საინფორმაციო პროგრამა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად განაგრძობს. როგორი წინა საარჩევნო ვითარებაა და რა ხდება არჩევნებთან დაკავშირებით რაჭა ლეჩხუმ სვანეთში? მთავარი შეკითხვებს პარტია თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი რაჭა ლეჩხუმ სვანეთში პაატა მაცაბერიძე პასუხობს. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. ბატონო პაატა, რა ხდება? როგორი წინა საარჩევნო გარემოა რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთში? მშვიდი გარემო არის საკმაოდ, არაფერი ისეთი არ მიმდინარეობს, რაღაც პრობლემა არაფერი არ არის, საზოგადოება არის ძალიან ის მშვიდად მოდუნებული და რა ვიცი რა გითხრათ, არაფერი მნიშვნელოვანი არ მიდის. ამართლებთ რაჭველები? მშვიდად არიან, კი, საკმაოდ მშვიდად არიან და სიდინჯეს. კი ბატონო. ბატონო პაატა, თქვენი პარტია თავისუფალი საქართველოდან რაჭა ლეჩხუმ სვანეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ხართ. რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი ამ მრჩეველმა? რას თავაზობთ, რა გეგმებს? თქვენი სტრატეგია როგორია? მოდით ესე დავიწყებ. ჩვენს ტყეებს ჭირდება სანიტარული ჭრა. და მოთხოვნა მაქვს ფორმულირებული, რომ ჩაუტარდეს სანიტარული ჭრა ამ ჩვენს ტყეებს და აქედან მიღებული მერქანიდან ვითხოვ 25 კუბომეტრ მასალა რო გამოვიდეს ამდენ მორს თითო ოჯახისთვის. რაჭული მეცნიერული დასკვნის საფუძველზე არის ჭრა? კი ბატონო, ანუ ნახეთ როგორი მდგომარეობა არის. არის ძალიან ბევრი გამხმარი ხე, არის ძალიან ბევრი დაავადებული ხე, ეს ავადმყოფობა ვრცელდება, პლუს ამას ჭირდება გამოხშირვა, იმიტომ რომ ნახეთ კონკრეტულ გექტარზე ბოლოს რო ჩატარდა სანიტარული ჭრა, რაც უნდა იყოს მერქანი სასიცოცხლოდ მნიშვნელობა, რაც შეიძლება კონდეს და რამაც იცოცხლოს გექტარზე, იმდენზე დატოვეს ხდებით რაოდენობა მერქნის და მის მერე წელიწადში ერთხელ იმატებს 30 კუბამეტრით თითო გექტარი მერქანი, თითო გექტარზე მერქანი. 20 წელიწადი არ ჩატარებულა ეს სანიტარული ჭრა და 600 კუბამეტრი ნაჭარბია, დაახლოებით 600 კუბამეტრი თითო გექტარზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ტყე ვეღარ აცოცხლებს ფიზიკურად, აღარ ყოფნის ფოტოსინთეზი, აღარ ყოფნის ნიადაგში მინერალები და იწყებს ტყეები ხმობას მასიურად. ეს არ ამათო რაჭა ლეჩხუმი და სვანეთში, ეს მთელ საქართველოში გვერდ მდგომარეობა არის აბსოლუტური. ანუ თქვენი გამარჯვების შემთხვევაში ამ პროექტს არაგეთ ვაკეთებ ამ ყველაფერს. ნახეთ, ხელმოწერები მაქვს აგროვებული, ანუ კარდაკარ დავდიოდი მე თვითონ ხელმოწერებს აგროვებდი ამ საქმეზე და უკვე გუშინ წინ დავარეგისტრირე ჩვენთან საკრებულოში განცხადება შევიტანე და ინიციატივით გამოვედი ამ როგორც მოგახსენით ამ ესეთი ინიციატივით და ეხლა ყოველი თვის 4 ბოლო 4 შაბათს არის განხილვა ზოგადად ინიციატივების საკრებულოში და მე ვიქნები ის ვინც ამ ინიციატივას დავიცავ აუცილებლად რაჭველების, ლეჩხუმელების და სვანების სასარგებლოდ, ესე ვთქვათ. და დარწმუნებული ვარ, რომ გავიტან ყველა შემთხვევაში ამ ინიციატივას, რომ ჩატარდეს სანიტარული ჭრა და ამ ჭრის შედეგად მიღებული მერქანიდან 25 კუბამეტრი მასალა რომ გამოვიდეს გამეორდები, იგივე რაოდენობით მორს ვითხოვ გაყიდვის უფლებით თითო ოჯახისთვის. ეს ეხა ნახეთ რას ნიშნავს. დაახლოებით 15000 ლარის ღირებულების მასალაზე ლაპარაკი, რაც შეიძლება გამოტანის და დახერხვის შემდეგ ხარჯების გაღების შემდეგ დარჩეს გლეხს და თითო ოჯახს ასეთი სიკეთე, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა რაღაცას გააკეთებს. მინიმუმ ყველა იქნება დასაქმებული. ხვდებით რა ხმამაღალ რაღაცას ვამბობ ეხლა და ანუ აქედან გამომდინარე ვერ წარმომიდგენია თუ ამას მივიტან მე ამ ნააზრებს ინტელექტუალურ ნაშრომს. რამდენად გავს სახელმწიფო ხარდაჭერის იმედი? დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ სხვა გზა არ ექნებათ, რატოზე იმიტოს ჩვენს მიერ დაქირავებული მენეჯერები ვერ გვიპასუხებენ გამორიცხულია, მათი ვალდებულება აპირდაპირ გაგებით ის, რომ საზოგადოებაზე ორიენტირებული იყვნენ და მათ კეთილდღეობაზე და მე ვთავაზობ ამ შემთხვევაში სასწაულ ფორმულას, რომ არც ერთი ოჯახი აღარ იყოს სოციალურად დაუცველი მაქსიმუმ 2 წელიწადში რაჭა ლეჩხუმსა და სვანეთში. ჩიქესმით და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ცოტა გაუგებარია, რით მოხდება ამ ადამიანების დასაქმება? გეტყვით, ნახეთ, ანუ თითო ოჯახს 15000 ლარი წელიწადში ერთხელ შემოსავალი, ეს ანუ ამ ჭრის ხარჯზე მიღებული, ანუ ტყის გადარჩენის ხარჯზე მიღებული შემოსავალი თითო ოჯახს, რაჭულ ოჯახს, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა რაღაცას გააკეთებს. გესმით? ანუ 15000 ლარით პირობითად მე შემიძლია გავაკეთო ქათმის ფერმა, ან გავაკეთო კურდღლის, ან ბევრი ღორი ვიყიდო პირობითად, ბევრი საქონელი ვიყიდო და განვავითარო, რომ ანუ პარნიკი შემიძლია მინი გავაკეთო ხდებით და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა. ანუ ყველაფერი და ყველა ოჯახს რო იგივე შეუძლია, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა კარგად იქნება და ყველა მაგრათი ცხოვრებს აბსოლუტურად. ბატონო პაატა, თქვენ კენჭს იყლით ისეთი რეგიონიდან, სადაც დაწყებულია ძალიან მნიშვნელოვანი
დაკავშირებულია უფრო სწორად თემა ნამოხვან ჰესის მშენებლობა. ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავს ნამოხვან ჰესის აშენებას. თქვენი პირადი პოზიცია როგორია და რაჭველების, სვანების და ლეჩხუმელების აზრი თქვენ უკეთკეთოდინებათ, ისინი უჯერენ თუ არა მხარს ამ ჰესის მშენებლობას? ნახეთ, ამ თემასთან დაკავშირებით არ არის ანუ ცნობიერება არის ძალიან დაბალი საზოგადოების გესმით, ანუ არ არის საზოგადოება გაცნობილი, გაცნობიერებული არ აქვს საზოგადოებას. ის საფრთხე თუ რა ემუქრება, ხვდებით. ანუ ნამახვან ჰესი არის 115-მეტრიანი კაშხალი, რომელზეც ანუ ბოდიში ჩვენ ვცხოვრობთ სეისმურად აქტიურ ზონაში და ვერავინ ვერასდროს ვერ გვეტყვის იმას, რომ ჩვენთან მიწისძვრა არ მოხდება, გესმით? და თუ მიწისძვრა მოხდება, ვერც იმას ვერავინ ვერ გვეტყვის ვერას, რომ არ დაინგრევა და რატო ეხა ამას გეტყვით. ანუ იაპონელები დიდი ხანია ებრძვიან მიწისძვრას, მთელი თავის ცხოვრება ებრძვიან, გაცილებით მაგარი ინჟინერები ყავთ, არ ვაკრინებ ჩვენს ინჟინერებს, თუმცა მათ ამ მიმართულებით ბრძოლაში გამოცდილი გაცილებით მეტი ინჟინერი ყავთ და შესაბამისად ვერ მოერივენ, ვერაფერი ვერ მოახერხეს და ბოლოს მოიფიქრეს ისეთი რაღაცა, რომ დასვეს ბალიშებზე კორპუსები, გესმით, რომ ამორტიზაცია ქონდეს და მიწისძვრა ვეღარ დაანგრიოს, ან ნაკლები ზიანი მიაყენოს. და 115-მეტრიანი კაშხალს ვერავინ ვერ გვეტყვის იმას, რომ არ დაინგრევა ამის თქმა მიდა, ხვდებით? და შესაბამისად რა თქმა უნდა, და იგივენაირად როგორც ტყესთან დაკავშირებით გავაკეთე და ინიციატივით გამოვედი, აუცილებლად მე იგივე მოთხოვნას ვაპირებ და გავაგრძელებ ლეჩხუმში ხელმოწერების აგროვებას და იგივე ხელმოწერების საფუძველზე შევალ იქაც საკრებულოში აუცილებლად და დავსვამ შეკითხვას, თუ ვინ გასა ნებართვა ამაზე და თუ გასა ნებართვა, რა კომპეტენციის მქონე იყო ის პიროვნება ან პიროვნებათა ჯგუფი, რომელმაც ეს ნებართვა გასა. ხო, საქმის გულში ამ ეტაპზე თუ მიმდინარეობს მშენებლობა? მიმდინარეობს მშენებლობა, საკმაოდ გახურებული მშენებლობა მიმდინარეობს. სამწუხაროდ საზოგადოების ანუ ინტერესს არავინ არ ითვალისწინებს, კონკრეტული ბიზნესმენების ინტერესზე არის და ანუ გადართული ჩვენი სახელმწიფო ეს მოგვიტანა რადიკალურად კაპიტალისტურად განწყობამ და შესაბამისად ამ ბიზნესმენს არ დაინტერესებს იქ რა მოხდება, ხვდებით? ან მე მესმის, რომ რისკს გადის რაღაც ფული დაეკარგება, მაგრამ ჩვენ გავდივართ რისკს გენოციდზე ისას, ხვდებით? ანუ ექსპერტების დათვლით 34 მეტრიანი ტალღა დაეცემა 20 წუთში ქუთაისს, თუ დაინგრევა ნამახვან ჰესი. და როგორც ხელოვნებიან ევაკუაციასაც? არა, ვერავინ მოასწრებს ევაკუაციას კი არა, ეს არის ანუ გენოციდია ჩვეულებრივი. ვერ არ ეჭკა, პატარა მდინარე არის, სადაც ფეხით შეგიძლია ყველაფერს ყველგან გადააბიჯო თბილისში გულისხმობ და პარალიზებული გახადა თბილისი 20 წუთის მისმა გადაგუბებამ და აქ იქნება 9 მილიარდი კუბური მეტრი წყალი, ანუ უდიდესი მასა, რომელიც ისევ იგივე ექსპერტების გათვლით 2 მეტრი იმით რა ტალღით შეუერთდება შავ ზღვას. ხვდებით? ანუ მანამდე გადაარესხავს ყველაფერს და რა ჭკუას ვემსახურებით საზოგადოება ერთი, ჟურნალისტები დიდი ბოდიში მეორე, რომ ანუ ძალიან ხურვალე რო არის ეს თემა და არ გვაქვს ანუ ყველას არ აქვს ინფორმაცია, ხვდებით? ორი დარწმუნებული არ ვაშკაცები არიან, არავინ არ ანუ მაგარი ბიჭები არიან, ლეჩხუმელებიც, სვანებიც, რა ჭკუელა და უბრალოდ თავის ინტერესების დამცველები არ ყავთ, ხვდებით? რომლებიც აი ესე მოუწოდებენ და რააკეთებენ. ანუ შესაძლოა პიროვნულად თქვენ გეთახმებოდეთ, მაგრამ ლოგიკურად ჩდება კიდევ ერთი შეკითხვა. რა თავრობა ვერ ხედავს ამ საფრთხეს? კაპიტალისტები არიან, რადიკალურად განწყობილი კაპიტალისტები, რომლებისთვისაც ჩვენ საზოგადოება ვართ ციფრი, ანუ ჩვენ მათ ჩვენს მიმართ არავითარ ემოცია არ გააჩნიათ და შესაბამისად ქალაქების და რაიონების ძალკვაზე. ბატონო, ეგ მე მაგას გელაპარაკები ზუსტად, მაინც აშენებენ და დასკვნა, ანუ ვართ ციფრი, რომელიც კონკრეტულ რაოდენობის რაღაც თანხას ან სიკეთეს შეუტანთ მათ. მორჩა, მეტი ინტერესი ჩვენს მიმართ არ გააჩნიათ და ამიტომ ჩვენ უნდა დავდგეთ ფეხზე ერთად, ხვდებით? ხელი ხელი ჩაკიდებული და არ უნდა მიცეთ ამის უფლება არავის. არავითარი უფლება არ უნდა მიცეთ და როგორც მოგახსენეთ, რომ ხის ჭრას რო ვითხოვ ერთი და მეორე ნამახვანს არავითარი შანსი არ ექნება, მე თუ ვიქნები დეპუტატი, ეს ცალსახაა, ხო? და თუ არ ვიქნები, მაინც არ ექნება არავითარი პერსპექტივა, იმიტომ რომ მე ამ აქტიურობას არ შევაჩერებ არც შემთხვევაში, არც ხის მიმართულებით, მანამდე ვაკეთებდი ამ ყველაფერს და არც ნამახვანის მიმართულებით. იმიტომ ანუ ჩემი სახსრებით ვაკეთებდი, მე კახასთან მქონდა კარგი ურთიერთობა და შემთავაზა დეპუტატობა და მისი ანუ კამპანიაში ჩავიდა. აი, თქვენ უწევთ სამივე რაიონში მოსახლეობასთან შეხვედრა, გაქვთ ახლო ურთიერთობა? ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები მაღალმთიან რაიონებში რა უდგათ ადამიანებს და რა როგორ აპირებთ თქვენ ამ პრობლემების გადაჭრას? ანუ პირველი რაც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ ფინანსები არ აქვს ხალხს. ყველას აქვს ბანკისვალი, ყველა მიწა ჩადებულია, ყველა სახლი გაყიდულია და ასე შემდეგ. ხვდებით? ანუ მატერიალური კეთილდღეობა არ აქვს ამ ოჯახებს და შემოსავალი არ აქვს, სოციალური
Ама опазе, схоро бен, хотели социал да утсоли статус, ниш на шем дек, срода ми сара ако сачмели, да сахарци фу пинесе сачмелс. Шви да си ета социал да утсоли ло кауску, ана ши врач, аши да лечим ше суани чцария, хо мачори срат кма онда, ам хела ципри лова да ети ам дес ро, унда ро статус и кондес, е сари с катастрофа, хотели те акса ашу еле кучир дева, да кучир дева си склиц кандас хва, бита перега геби, три с чра кучир дева, утсили вла, тут мета си лари ценица чему савали, ти то джакс, да ес ниш на осима сро, аму и сунт кет Сукола. Окрос ханас нешто успеда бирга ге бит. Арва чарбе покрос ханас. Сакар тоа шило цаи. О машин ме пис хазина сконда залион диди пули халхи. А хела пули ари кода. Ак ме гул пикро про гониери халхи вард. Цели та чиерт хел есет. Шемо савас поела гама ви кенет поела рават. Ај соплис ме обне обиску цикну тава зопт кој намам че улепс рај меси. Фитун гани тарде биа. Фитун гани тарде биа рот цекне бачи мо савал. Фитун да гадац ми тот сайт он да рашим да абандон. Тауи си ан хуан дели дре рогор дајц он да рогор როგორ დაგეგმამ და ასე შემდეგ და მის საშუალება უნდა მიცეთ. უნდა მიცეთ ისევ ჩვენი ტყეების საშუალებით ხდებით, ანუ ფუჭდება, გადარჩენა უნდა და დარწმუნებული ყავით ამაზე უარს ვერ ამბერმტოს. ეხლა 4 შაბათს 30-ში მექნება საკრებულოში შეხვედრა და მე ამას აუცილებლად დავიცავ ამ ინტერეს საზოგადოებისას. Ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის. Რატოზე იმიტომ ვერ მეტყვიან მე ნიუნდა. თან ვერ მეტყვიან იმიტომ იმ შემთხვევაში თუ გაშუქებულიც იქნება ეს ყველაფერი. ხდებით? ანუ საზოგადოების თვალწინ თუ იქნება ეს ყველაფერი და თქვენც უნდა იყოთ ჩართულები. Როგორც ხის ჭრაზე ეხლა პირობითად რომ შეხვედრა გვაქვს და ასევე ნამახვანშიც რომ გავაკეთებ პეტიციას და იქაც რო გვექნება დაბალება პირდაპირ გაგებით მიცემული ჩვენს მიერ დაკირავებული მენეჯერებისთვის. ამ შემთხვევაში თქვენი გვერდში დგომა გვჭირდება ჟურნალისტების ყველასი აბსოლუტურად. Ბატონო პატა. დიახ. Коронавирустан დაკავშირებით, როცა ეს პანდემია, უცნობი პანდემია დაარტყმა მსოფლიოს თავს, საქართველოში მიგრაცია ქალაქებიდან სოფლებში გაიზარდა. მართალია, ალბათ ეს დროებითი იყო, მაგრამ მე მაქვს შეკითხვა, რა ჭალე ჩხუმ სვანეთში. Რამდენად მოხდა გაზაფხულზე მიწების დამუშავება? ზოგადად მიგრაციაზე ვისაუბროთ, მოსახლეობა პირიქით ხომ არ გამორბის იქედან და რამდენად დაცლილია? Ანუ პირადად გახლავართ მაგალითი, ჩამოვედი პანდემია მისროლა რაჭაში და ჩამოვედი რაჭაში დავამუშავე მიწები ბაბუაჩემს, რაც ჰქონდა მაქსიმუმი დამუშავებული ერთი ყანა დამრჩა და ვერ დავამუშავე დანარჩენი ყველა დავამუშავე და ჩემს გარდა ძალიან ბევრი არის კიდე ისეთი, ვინც დაუბრუნდა მიწას. Საქმე ისეთი რაშია, რომ ანუ ერთი სიმინდის ღერო ხო ყველას გვინახავს აბსოლუტურად, ანუ უბრალოდ ციფრი მინდა გითხრათ შედარებისთვის. ის ამოდის ერთსალ კაკალზე. გესმით, ერთსა მარცვალზე და სიმინდის ტაროს აქვს 400 ცალი მარცვალი. დაახლოებით ზოგი ორს იკეთებს ტაროს, ანუ ერთს ვაგდებ და 400 ამოდის, ხვდებით და საბამისად მიცა არის მისახედი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ჭირდება დედა კიდევ საწესი კაპიტალი. საზოგადოებას ჭირდება თავისი ის კია, რომ ეხვეწოს ეხა, რომ ტრაქტორი ამოგვიყვანეთ გამგეობას და იმას მე კიდე ფული უხადოს. არა, თავისი უნდა ქონდეს, გესმით ყველაფერი და ყველა შემთხვევაში ყველა განვითარდება აბსოლუტურად, ანუ მაგაზე მაგარი ბიზნესი არ არსებობს. წელიწადში წლიურ 50%-ზე მუშაობს ბანკი და წამყვანი ბიზნესია ჩვენ ქვეყანაში და თქვენ წარმოგიდგენიათ 800%-ზე მომუშავე მიწაზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში, რამ ხელა პერსპექტივა აქვს? აქვს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პერსპექტივა, უბრალოდ ამას ჭირდება კეთილი ნება. კეთილი ნება ჭირდება და ჭირდება ჩემნაირი უფლება დამცველი, ჩემი შეხედულებით პარლამენტში ხვდებით, რომ ეს ყველაფერი გავიტანოთ. ამას თუ არ მოვინდობთ ყველა, აი მოახლოვდა არჩევნებიც და რთველიც. დიახ. ამ კუთხით რა ვითარება? რამდენად აქვთ გლეხებს მოსავლის სარფიანად გაყიდვის? გაყიდვის საშუალებას რაც რაც შეეხება, ანუ იაფად გაყიდი და გაყიდი. იყიდება ყველაფერი, მაგრამ ფასი რა აქვს თავარი, ეს არის, ხვდებით? არ არის შესაბამისი ფასები, ხა ხანჭკარაზე ამობენ, რომ ანუ კარგ ფასს ამობენ, როგორც აქვს ინფორმაცია და ესეც ახლა არჩევნები მოდის და მესმის ბიზნესმენების, რომლებიც რა დღეში არიან და რა უნდა გადაიხადონ ხანჭკარაში იმისთვის, რომ ხა არჩევნებია, ხა მე მომავალ წელს რა იქნება, არავინ არ იცის, ხვდებით? ანუ მანდატს მონოპოლიაზე ლაპარაკიან, თავისუფალი საქართველო ყოველთვის ებრძოდა მონოპოლიებს და ეს არის ყველაზე ესეთი ძიმე პრობლემა ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ძალიან ძიმე დგას. ანუ ყველა საქმეში აბსოლუტურად არის მონოპოლია, ყველა საქმეში. ვერ გააკეთებს ვერავინ ცირე ბიზნესი, არ არსებობს, ხვდებით, ქვეყანაში, რომელიც იძირება ყოველთვის და არის ანუ კატასტროფული მდგომარეობა, საშუალო ფენა აღარ ყავს, გაჭირებულია. უსახელო ორი ჯიშთან დაკავშირებით მინდა დაგეკითხოთ. ერთ-ერთი საფრთხე დამოხვანხესის აშენების ამ ჯიშის ყურძნის გადაშენებაცა. კლიმატი, არა, გადაშენებით არ გადაშენდება, გაიხარებს, მაგრამ შეიცვლება მისი სტრუქტურა. ანუ რითიც ფასდება ეს ღვინო?
ის შეიძლება ხვდებით, ანუ კლიმატი რა თქმა უნდა შეიძლება, როცა 9 მილიარდი კუბური მეტრი წყალი იქნება დაგუბებული, იქ სირისტი იქნება, ხვდებით ჩვენთან შაური რო არის დაგუბებული მაგალითად ამბროლაურის რაიონში, შაურის გამო ხავსი აქ ხეებსაც კი გაჩენილი ხვდებით ყველგან და შემამისად მანდაც იგივე მდგომარეობა იქნება, სირისტი იქნება პირდაპირ გაგებით, ხვდებით მეტი და თავისთავად გადაშენდება ეგ ჯიში. რა მოლოდინი გაქვთ 2020 წლის არჩევნებში? მოგების მოლოდინი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ, არავითარ შემთხვევაში არ განვიხილავ, რომ რამეს დათმობას ვაპირებ, არა, უბრალოდ ერთადერთი ისი მოლოდინიც მაქვს და მგონია, რომ ეს რეალური მოლოდინი არის ის, რომ ერთად უნდა ვიყოთ საზოგადოება, უნდა გქონდეს მენეჯერებს თავისი ადგილი მიჩენილი, ანუ ეგრეთ წოდებულ მთავრობას. მთავრობა არის ჩვენს მიერ დაქირავებული მენეჯერი და ის უნდა იყოს ჩვენს ინტერესებზე მორგებული და ჩვენი ინტერესებიდან უნდა გამოდიოდეს ყოველთვის. მე შეხედულება. კიდევ ერთი შეკითხვა, ბოლო შეკითხვა ბატონო პატა, აი 2020 წლის არჩევნები თქვენი აზრით რამდენად დემოკრატიულად და კეთილსინდისიერად ჩატარდება? იცით, საქმე რაშია, რომ ანუ 10% რამდენ უნდა გაგიყალბონ? 10% და 5% საიდან არ უნდა იყოს, თუ რადიკალური ცვლილება არ იქნა და ისევ ცუც და უარეშორის არჩევანი გვექნა, აზრი არ აქვს მაშინ რამდენითაც არ უნდა გააყალბონ და რაც არ უნდა გააკეთონ. ხვდებით, ანუ აქ საქმე იმაშია, რომ კარგი და ცუდი და უარესი არა, კარგი უნდა ავირჩიოთ აუცილებლად და იქნება ამ შემთხვევაში მიუხედავად სხვაობა, რომ აზრი არ აქვს იმ 10% და 5% რამდენიც არ უნდა გაგიყალბონ. ახლა მაგაზე მაგ სულ ხდება ალბათ ჩვენ ქვეყანაში და მაგას ალბათ ჯერჯერობით ვერ აღმოფხვრა ეს. ახლა ესე ცალსახად, რომ არავინ არ დადის და არ დემაგოგია. ხმების დაცვას როგორ აპირებ? ხმების დაცვას როგორ ვაპირებ? ანუ თუ საჭირო გახდა. არა, ვიცით რა არის, მე თუ ვერ გავიმარჯვებ, არ ვიქნებ ის, რომელიც ქუჩაში გამოვალ არც ერთ შემთხვევაში. მე ვიქნებ ის, რომელიც აი ამ მიმართულებით სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობას ჩავუდგები სათავეში. ხვდებით, ანუ ბევრი ხელმომწერი მყავს, ძალიან კარდაკარდავდივარ და ამ კარდაკარსიარულით იმ ემოციას, რომელიც ახლა თქვენ გადმოგეცით, თუ გადავცემ სუყველა ადამიანს, დარწმუნებული ვარ, რომ მათი ხელმოწერა იქნება უკვე ლეგიტიმაცია იმისა, რომ ჩვენს მიერ დაქირავებულმა მენეჯერმა შეასრულონ ვაი იმათ, ვინც დარჩებიან მთავრობაში, რომ მოუწევთ ჩვენაირი ოპოზიციის გაძლება. ხვდებით და ჩვენი დაკვირთების შესრულება მოუწევთ, ჩვენ ნაკლები ვალდებულება გვექნება ამ შემთხვევაში, არ ვიქნებით პირობითად მთავრობა და მათ მეტი ვალდებულება ექნებათ, მაგარ შარში არიან. ამიტომ ურჩევნია, თუ მოხსნან დღესვე კანდიდატურა ჩემი აზრით, რომ იმას რა ქვია, მოგცენ ჩვენ ამ შემთხვევაში ის ვალდებულება აქ კიდონ ის თვირთი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე და. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და თქვენს პარტიას, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ თავარი შეკითხვებს პარტია თავისუფალი საქართველოს რაჭა ლეჩხუმსვანეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პაატა მაცაბერიძე.